სამშვიდობის მეგობრებო. Minda ძალიან მოკლე ვიდეო ლაივი ჩავწერო. Დიდხანს არ მოგაწყენ თავს, ძალიან მალე ფეხბურთი იწყება. საქართველოს ეროვნული ნაკრები ეთამაშება შოტლანდიას და ბლოგებისთვის და ლაივებისთვის ნამდვილად არავის არ ცალია, ისედაც მე სიამოვნებით უნდა უყურო, მე მგონი ქართული ფეხბურთი რაც დაბრუნების სკენაა და რაც ამდენი წენა გქონდა ფეხბურთზე, მე მგონი ნელ-ნელა ეს ბიჭები დაგვავიწყებენ და წარმატება მინდა უსურვო საქართველოს ნაკრებს. მაგრამ მანამდე უბრალოდ დღეს მინდოდა და მთელი დღე ვადევნებდი თვალ სიტუაციას, რაც საქართველოში ხდება. Da, უბრალოდ ვერაული რა, ასე იმათ გვერდს ამ თემას ჩავეტები დაახლოებით 10-15 წუთში. ესე იგი, ეს მშრომელი ხალხი, სპატიოსანი ხალხი, ჭიათურელები, მაღაროები, რომლებიც პროტესტს გამოხატავენ, ყველა მოიძულა. Მოიძულა ხელისუფლება, დაყრუდა, დაბნელდა, არ ესმით ხელისუფლებაში რა თქმა უნდა. ახლა ოპოზიციას რა უნდა ელაპარაკო ამ კიკუებს, ამათაც ფეხებზე დაიკიდეს. აბსოლუტურად ყველა ტელევიზიამ, ყველა პროპკავშირმა, ყველამ გაწირა ეს ხალხი. Და ხელისუფლების ტაქტიკა, როგორც იყო სტრატეგია, წარმატებულად მუშაობს, წარმატებული, ანუ რას ნიშნავს? საინფორმაციო ბლოკადა მოუწყვეს ამ ხალხს, დღეს გაიარეს იქ და საზოგადოებრივ მაუწყებელზე მოითხოვეს, ისა რა ქვია, ნუ შეჩერდნენ ცოტა ხნით და შეახსენეს ის, რომ ეს არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც მათ შორის იმ გაჭირვებული ხალხის ფულით ფინანსდება, რომლებიც იმ მაღაროში ხრჩობია. Და წესიერად არ აშუქებენ ეს ხალხი. საზოგადოებრივი მაუწყებელს ვასიკო მაღლაფერიძეებს და ესეთ პედერასტების ხელში როა ჩავარდნილი, რომლებიც ლესბიანკების კინოებს იღებენ ხალხის დაფინანსებული ფულით. Და მე ახალგაზრდობის გარყვნაო იმის რო უკვირთ ამ ხალხს, რა ქვია, ჭყონიას, თქვენი გადახდილი ფულით ლესბიანკების ფულს იღებენ და ახალგაზრდობას არასრულწლოვნებს ტვინს ურეცხავენ, თუ რა კარგია ტოლერანტობა რა, ეს არ იყო ასე სულ ცოტა ხნის წინ არ გააკეთა ეს საზოგადოებრივი მამაუწყებელმა? მაშინ პროტესტი მე არ გამიგია არც ამ ყვერონულების და არც სხვა დანარჩენების და არც ბლოგერების და არც არავის. აქა იქ იყო რაღაცა იმპულსური ხასიათი. ეს არავის არ გახსენებია. აბ კობახიძეს და მე საერთოდ არ ვლაპარაკი, მე კიდარასტებზე საერთოდ არ მაქვს ლაპარაკი ხელისუფლების, რომლებიც თურმე აი ჩვენი ბავშვების გარყვნას რო არაპატიებენ. ეხლა ეს ხალხი გუშინ ღამისთავით იყვნენ დარჩეული, წვიმა იყო, თქეში იყო მთელ საქართველოში, ამინდია არეული და ამე გაათენეს იქ. და დღესაც ეხლა 8 საათზე კიდე ჰქონდათ აქცია. ხელისუფლება მაერჩია ეს ტაქტიკა, მაქსიმალური ბლოკადა. Ну, რაცნაირად უნდა გაშუქდეს იქ ბაიაპატარაიები, იქ მიყრილი ვიღაცა ეს ლაზარიკოს მამიკო, ის რო ეტენებიან ამ სიტუაციას. იქ მიყრილი მთელი ეს LGBT ფუჩი კუტუში მუტუ ეს ხალხი და ну, რა თქმა უნდა, ეს ეროვნული ბლოგერები, რომლებიც სინამდვილეში აი ესეთ დროს, როდესაც აი ესეთი ყველაზე დიდი პრობლემა დღეს საქართველოსი, თავი ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის სოციალური გარანტიების არ ქონა ადამიანზე, დაბალი ხელფასი, შიმშილი გაჭირვება და როდესაც უნდა გამოდიოდეს მთელი ხალხი და უნდა იღებდეს ხმას, რომ ხელფასი იქნას, რაღაცა მომატებული და სოციალური გარანტიები და სოლიდარობა იქნას, ეს მთელი ეროვნული საბლოგერეთი, მე ახ კონკრეტულად ამ ხალხზე მინდა საუბარი. ესენი ხო მაინც არ არიან, ასე რომ ვთქვათ, რომ კითხო ხო დამოუკიდებელი ხალხია? არავინ, არც ერთი ბლოგერი არ მითხრეულა, არც ერთი ბლოგერი. გამონაკლისი იყო რამინ აბესაძე და თემო ბოკელავაძე იყო კიდე გუშინ მისული. არავინ სხვა დედამიწის გულზე აი ეს ხალხის სიფათები შეწუხებული, ის როიციან რა ქვია კამალა ჰარის რა ფერის ნიფხავი აცვია, როგორი უნიტაზი აქვს ბაიდენს და ფაუჩის და ამათ ლექციებს რო კითხულობენ და ეს თავისი მრევლი როყა ზიან ეხლაც, ვითომ ეს ხდებოდეს ასე 900 იქეთ, 80 თეთრი უნდა გაყევი მარშრუტკას და გამოყევი. მიდი, გადაიღე, გააშუქე. არც ერთი ბლოგერი არ მითრეულა. რატო არ მითრეულა? ორი რაღაცა არის. პირველი, ეს ეგრეთ წოდებული ბლოგერები, ყველა, აბსოლუტურად ყველა ანგარებიანები არიან და იღებენ ფულს იმისთვის, რომ ესა თუ ის თემა გააშუქონ.
მე ვიცი ეგრეთ არ მინდა ხა სათითაულოდ რო ჩამოვყვი ამათ ზოგიერთისთვის ძალიან დიდი პატევი იქნება და ეს ხალხი ანადოლიძეების გაправებით და კონსერვატორი ხალხი რო იყვნენ დაკავებული და ასე შემდეგ და ახლა ზიან საკუთარ სახში ეგრე ამათ უკვე თავიანთი კაბინეტები აქვს მოწყობილი ამ ხალხის ემიგრანტების გადმონარიცხი ფულებით ემიგრანტების დედის ტოლა ქალების ეს ჩამირიცხეთ ეს ვიყიდო ის ვიყიდო ეს მიყიდო ასე ასე და აი მე გიგა 99% ხა ვისაც ეხება ესენი არიან რო კითხო ეს ეროვნული და ეს კონსერვატიული ესენი ბლოგერები და ეს ხალხი ერთი კაცი არ მიშულა იქ ერთი კაცი არ მიშულა იქ და არ გამოუცხადებია და პირველ შემთხვევა არა ესენი რაც გამოსაკეთებია ეს ყველა ეგრეთ წოდებული ბლოგები და ეს ყველა ეგრეთ წოდებული ლაივები ყველა არის დაფინანსებული ნაბიჯს არ გადადგამენ ერთ ნაბიჯს არ გადადგამენ ფული თუ არ აიღენ რამეში წმინდანებით რო არის ბიჭო ერთ რაღაც მაინც არ უკვირდებით ქვეყაი ხალხო ამ 99% ამ ხალხს ცხოვრებაში არ უმუშავებია არსად არც ახლა მუშაობს არც ფულიანი მამიშვილები არიან და არაფერი როგორ ცხოვრობენ როგორ არსებობენ ვინ უხდით ამ ხალხს ფულს ესენი აი ესე იღებენ თემებიდან ფულებს ამ თემის წამოწევაში ამდენი ფული იმ თემის წამოწევაში ამდენი ცალკე სუსიაძლევთ ამ ფულებს და როცა ეტყვიან როგორც ცეპნოიპიოსები რაღაცაზე ყეფენ რაღაცეებზე ასე საერთოდ არაფლის მომცემი თემები როა დაიწყება იქ რა ქვია ეს რო კითხო სადა ქვეყნის ამბებს გაარკვევენ ოკეანის გაღმა ეს პანდემია რო ხდება იქ ფაუჩი რა თქვა იქ მერე ზოგიერთი იმას იტყვის კამალა ჰარისმა მკვლელები მომიგზავნა და ეგეთი რაღაცეები ეგეთებიც იყო ეგეთი შემთხვევებიც რომ თურმე ენტონი ფაუჩი ჩემი ნომერი პირველი მტერია და ასე შემდეგ ან დაიწყებენ ციფრულ ლარზე ხალხს ერთ წიგნ რა აქვს ცხოვრებაში წაკითხული ან რაღაცეებზე და ესე და ეს მრევლი ეს გაჭირვებული ეს ის რა ერთხრივ მეწოდება ეს ხალხი მაგრამ მეორე ეს მინიმუმ ესეთი ბრიყვი არ უნდა იყოს რვა კლასის განათლება უნდა ჰქონდეს 50-60 წლის ადამიანს ცხოვრებაში და მინიმუმ ადამიანის ცნობა უნდა იცოდე და რაღაცის რეალური შეფასების უნარი უნდა ჰქონდეს და ეს გაჭირვებული ხალხი კიდე აქვს ზოგი 99% ესენი ემიგრანტები არიან ვიღაცას 5 მოულიან ვიღაცას 12 საათიან სამუშაოს დაამთავრებს დაждებიან ჩართავენ და უიხ მერთმა გაგიმარჯოს მერთმა დაგლოცოს შენი ჭირიმე შენგე ნაცვალე და ესე შემდეგ ერთი ის რომ ესენი არიან ყველა ფულის ამღები 99% ყველა იღებს ფულს ამ ყველაფერში მეორე ესენი არანაირად თავისუფალი ბლოგერი პირველ რიგში უნდა იყოს თავისუფალი და ყველა ამ ბლოგს უნდა აკეთებდეს საკუთარ სინდისთან საკუთარ სულისთან საკუთარ ენთუზიასთან საკუთარი პროფესიიდან გამომდინარე ეს უნდა იყოს ყველაფერი ენთუზიაზმს დამოკიდებული თავის შემოქმედება ესენი არიან ჩვეულებრივად უშიშროების მიერ მართული ხალხი, რომელი უშიშროების მართული ხალხი, რასაც ეტყვიან იმას გააკეთებენ. იმ თემას კულტივირებას გაუკეთებენ, იმ თემას გააჩუნებენ. ეხლა არის, უბრალოდ მეწოდება, იცი ეს ხალხი ეხლა, ვინც ეხლა დგანან, აპროტესტებენ, მართლა შრომიდან დაღლილი, დაკანცული, გაჭირვებული ადამიანები, გაუსა 3000 ესა რა ქვია 3000 ადამიანი შიმშილობს და გაფიცულია და უმუშევრადაა დარჩენილი. და ჩამოსულია რაიონიდან ქალაქში და ქუჩაში ძინავს. შენ ქვისკენ პირი მიქნია, შედედა მოტყნულო. საკუთარი ოთახიდან ტრაკის აწევა არ გინდა, გასვლა არ გინდა, გადაღება არ გინდა, გაშუქება არ გინდა. და დაჯდომა გინდა სახში მარტო და ტლიკი-ტლიკი. აი იმას ძალიან კარგად აშუქებენ და იქ ზოგიერთი კიდე ხო აუ იქ ისინი არიან გაიგე აი იქ ისეთი ხალხი დგას მე იქ ვერ მივალ და მე აქ ვერ ჯერ ერთი ბიჭო ამ LGBT-ების მაგათი ეგენი ტრიფერივით ყველაფერს ეწებებიან მაგრამ თქვენ გეუნებით ბიჭო თქვენ გეუპატრონოები თქვენ აი ვითომ ეროვნულ სასტავს რო ქვია რომ მითრეულიყავით და დამდგარიყავით იმ ხალხის გვერდით, თქვენი შიშით ხო ვერ მომიდოდა ეს LGBT-ც იქ? მაგრამ თქვენ უშიშროების მართული ხალხი ხართ. როგორც იყო 6 ივნისის თემაში რო იყო, რომ დაუთმეთ რუსთაველი და LGBT-ებს და იმის ატაშფანდურებიათ იქ და თურმე თქვენ ვერ გაიგეთ თბილისში რა ხდებოდა და რაიონიდან მოასწარით ჩამოსვლა უკვე საღამოს 5:00-ზე.
Încă e cordonul când a poliția. Și bolut când argagi gia ta, ești când i-a acțiari, când ești când i-a temari. Ai să ții rom moment. Și la zemete ce omne e lașat că bihar zustat e schalchi. Zustat aiz na bozuari schalchi. Chiar că e ges pseudo eronuli schalchi, pseudo blogerebi. Romule bihar cu la zemete didi chatalachi adamiane bida. Ic ik hop i dar asta biare nu musul iuda am is piari ga că te sic cu un rogur mi val tot da am asvizant da am asvizant. O kitxos khalkhma vezia Iberia unda gaabtsqinot da sakartvelo unda gadaarchinot da tel liberul liberalur dasavlets khmalamogebuli unda daxvde sakartveloshi da puchum shegashinat ver midixar baia patarayam puchum misi organizatsii 3-4 khali da LGBT ase khuia im organizatsias mi ar vigoni pam imasa sva sakheli ar khuia tora sva sakhels vitqodi da am ertma baia patarayam da puchum da aptkho mtelias eronulis sastavi da ver mivida ik da imito aris akla ik vints dgas da am khalsi mesert laparaki ar minda milionakhevrian khalakshi romets monuri shromi chromobs vints mushavs 1% adamians ar unda misla da ik dadgo akhalgazdeba mais kho kargat itsit Mă zic, te-ai spus, la pe scheli suple, da, uși și roi, roi, ești protest, ești ceaculul. Argindat, vizi, uite situația, argindat, mă am uigot, și romis ca nu în tandak au și rebi, socialul pe robe tandak au și rebi. Ma copile bihart, ma copile bihart. Ma și roi, da, zide, tu e în cuhnepși, tu e în samezobloși, tu e în ubanși, tu e în... Nu dai, ți-e, ti miști oraubas. Imiști oraubas, nu dai, ți-e, tu arați sub greșii, că e ghe. Dar a găușat lisip iroba. Thamu cu are halchi xart, pentru arga muhal, arga ipitse, pentru imas cu arit cu teclaro, xelfasi arga cum a copile. Dar mere deja găușu, pentru imas, an soli găușu, pentru imas. Saberznecian italiaș. Saberznecian, imas le cuie. Italiașii, mochutis mosaulele ta. Mere ike dan gamogzanul pult găgzele. Chorvez meti eronul siamaki, amagi. Ce mă Gheorghi, mă pironul la tara, visar pe febi, vin sa ci ro momente, si sa se ixeva, da, da, hedi, ehla, vin si ixeva, zma, ma se ixeva, ula se ixeva, automat sramenti procent. Vin sa se ne, mi-smeni, merga mi era. Susi smartule biare, era, visi smartule biare, am puli unda e, ora, ați temis ca și ceva și. Am sus ma unda dau, alu, sa de tragiație de ganzri. Dar n-ar ce nici, mă, o, Voi îți spuneți, schoreba, agzaunie, agzaunie, ben, au haos, pus, da, zi, anahla, da, gete, ben, tau, isak, mesta, e cuși și roi, ben, salge, e ben, pus, e virața, tema smicem, zi, mi dan, amida, amida, da, vedi, sa se ra. Amito, amito. Mere roiți, ant, ca, și nu, e las, o, lanț, gauda, o, e las, lanț, gauda, gine, pota, marto, și în haro, martali. Ce, martali, o, e tu, smarto, are, upali. Ase rom ne saidam ikten qovelthvis martali, magra. Ai tkuengan ganskhovebit. Tkuengan ganskhovebit. Arasdrus ar gamiketebia es. An mivdiodi, imito ro tvlidi saqirot ro es gasashukebeli iqo es qolaper da gverchi dasadgomi iqo es gaqiroebuli khalkhi da vedeki. Bevr umadursa tsvata shoris. Archivi var. Angarebistvis ar davdgomi var, aravis gverdit. Bevr umadursa. Zalian be absolutur umravlesobas. Mai mi-udiot de vagete. An armi-udiot. Am conda am zis, mi-zezi, la tocmai armi-udiot. Dar tu ai? Pus tu gada ghihdia. Mașin, mi vihard. Rom ars gindode. Da uși șroiba, zgagzau nit ic. Rom ars gindode. E mi-dro da compromate bule. Mathovre vihard. Ai se ti. Mathovari halhiruari, scuegana, mathovari eronule, mathovari blogere. Matxovari pseudomoghvatsebebi, matxovari parlamentarebi, matxovari jurnalistebi, matxovari anaporianebi, sulit matxovrebi. Imito aris chveni kveqnis sakme ai as. Zalian mechodebian akha es biçebi da es khalkhi vinc ik tsvalobs da qolas didi gatsbileba isaa ro tkekhar da amkhela milionakhevrian kartul khalakshi, sakartvelos deda khalakshi. Gaqirvebul adamians, patiosan adamians gver charudgeba minimum 1000-2000 kats. Romlebit svata shoris zustat im khvabshi ikharshebian, ras ikharsheba danarchi. Zalian tsudi. Ai amashi,
თქვენი წვლილი არის ძალიან დიდი. ჭალებში პატიოს ანუ ეროვნულო კი არა, ყვეროვნულო ბლოგერები. იჯექით ახლა სახლში და არ ჩიეთ იმიტომ რა ქვია. Google Translate-ით თარგმნილი თემები იქ რა ხდება და აქ რა ხდება და ცხოვრებაში ვიძია თქვენი სახლიდან არ გასულხართ. ჯარზე და ომზე და შრომაზე კი არა ლაბარაკი. ფეხი არ თქვენი თავისთვის არ გადაგიდგიათ ფეხი. თქვენი თავისთვის. ჭორიკნობაში, ტლიკინში, ჰაიჰუიში და ამ ხალხს მინდა კიდე გითხრათ რა ის რომ ვინმე ღმერთმა დაგლოცოს და ამას გავხარ და იმას გავხარ და შენ ასეთი გაუნათლებელი, ასეთი ფანატიკურად განწყობილი ადამიანები თუ ასავსე ქვეყანა, იმიტომ ვერ გაიხარებს საქართველოს ვერასდროს. მე მიმიფურთხებია ყველა იმ ბლოგერისთვის, მიმიფურთხებია ყველა იმ ეროვნულისთვის, ყველა იმ როკითხო სოციალისტისთვის, თუ რა ვიცი, იდეინები ვინც არიან, როკითხო სოციალიზმის და ამის იდეას აწვევიან, ხო? და ვინც აი უბრალოდ ეროვნულები არიან, რომლებსაც არ უნდა, ისე რა ქვია, აი ესეთი უბედურება ხდებოდეს მისიმაში. ვინც ამ ხალხს გვერდით არ უდგან რა. არ უდგან. იმიტომ იმას საკუთარი ქვეყნის უბრალო პატიოსანი მშრომელი მოქალაქე კიდია ფეხებზე და ის დიდი პრობლემა, ის დიდი ეროვნული პრობლემა, რასაც ნიშნავს ქართველიერი იყოს მონათი. მაგრამ ასეა შემოკარგებო. ნორმალური საზოგადოება და ნორმალური ადამიანები გამოვიდნენ, თქმა არც დაჭirdებოდათ ახლა რო საერთო ჯამში რო გადააზიარო, გადმოაზიარო, ეს გაიგო, ის გაიგო, რაც ახლა ამ თემებთან დაკავშირებით გავრცელდა ინფორმაცია თუნდაც ფრაგმენტულად ტელევიზიით, ფეისბუქებით და ასე შემდეგ. საერთო ჯამში იმდენს მაინც მოიყრიდა თავს, რომ ნორმალური ადამიანების 10-15% მაინც გაიგებდა მაგას და იმ 10-15%-დან 1% მაინც რომ შეიძლება დამდგარიყო იქ გვერდით, სხვა სიტუაცია იქნებოდა. ან გაძახება რა შეჭirdება. ამიტომ ზუსტად იქავართ, სადაც ვართ. აი ეს თემა ძალიან მალე გამარგინალდება, ისევე როგორც გამარგინალეს აი ამ LGBT-ების და ამ უბედურებების თემა და ეროვნული იმისთვის, რა ქვია, ნიშნულისთვის თურმე მარტო LGBT-ები დარჩა. ასევე გამარგინალებენ აი ამ სოციალურ თემას და იტყვიან, ძმაო, თუ ხალხს უჭირს, რატო არ გამოდიან, აგი რა გაჭირვებული ესე, დარჩენ ყველა კმაყოფილია. ნე ღავით მე კმაყოფილი იყავით გამწკინებულ ნაოცნებარ საქართველოსში და გაგწელთ ასე თქვენ ცხოვრება და გაზარდეთ შვილები ასეთ ქვეყანაში. მეტი არაფერს თქვა არ მინდოდა. და იყავით ეს ბლოგერებიც კმაყოფილები. მაგრამ ა კმაყოფილები კი არა ხართ. მონები ხართ უბრალოდ. ჩმორი მონები, რომლებიც უკეთეს ცხოვრებას არ იმსახურებთ და ზუსტად ისე ცხოვრობთ, როგორც ცხოვრობთ. აი ამის ღირსი კი ხართ, მე თუ მკითხა უფრო მეტისაც ახ. ეს კიდე გაიყოფა თქვენთვის. კარგად ბრძანდებოდეთ, ახლა უყუროთ ფეხბურთს, წარმატება საქართველოს ნაკრებს, ჩვენ ბიჭებს და მაგით მაინც მოვიოხოთ გული. დაარჩენი, აბა რა დაგჩენია, სპორტით თუ ვიქნებით გახარებული, რა გვი ძიუდოთ და ფეხბურთი ამეკეთა. სხვა რა უნდა გიხაროდეს ქვეყანაში, ახდე. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის.